Шаховში ნობისა პირველი ახი იწყებს პირდაპირ რეპორტაჟს თბილისის სპორტის სასახლე თბილისის იბერია სტარი მას გიძლობს ბრატისლავის სლოვაკ სლოვმატიკს ორივე გუნდს განაგდებული აქვს შემდგომ ეტაპზე ელიტ რაუნდში გასვლა თუმცა კიდევ ერთხელ მე საჯებს გეტყვით სებასტიან სტავიცკი სტევჩებს საუბრობდით იმას რომ ეს არის მაინ რაუნდი ძირითადი რაუნდი და აქედან ჯგუფებიდან გადიან ის გუნდი გავიდა ჯერჯერობით დადასტურებულა პირველ ადგილზე თუმცა ორ გუნდს ამ გუნდსა და იტალიურ მარკა ფუძალს 6-6 კულა აქ და აქედან გამომდინარე იგივე სიტუაცია ნოვსკი მე-17 ნომერი და კიდევ ერთ ფეხბურთელს არის მე-15 ნომერი პიტერ კოზარი რაც შეეხება იბერია სტარის შემადგენლობას მეკარე ტორტელე ძნელი ალბათ რაზდა უპირისპირედო ძნელი საქმელია მე წინა ლაქის გუნდზე მე ვისაუბრე მაშინ იქ პირველი ადგილი დაიკავა ჩემმა გუნდმა აი გადავრჩით მეკარე დაიქარი ალბათ უკვე ინდივიდუალური თამაშის ხარჯეც იქ ერთ-ერთზე მოტყუება რა თქმა უნდა ძალიან ძნელია სხვანაირად აი ხა არა დააკეთა ის ნეგაომ ფიზიკურად არანაკლებად ზათ არის ეს გუნდი და ტაქტიკურადაც მე პირველი კიდევ ერთ პირველი არ ყოფილა ფულები გუნდი 100 და მიზანს ეჯერობით ცვლება ჩვენი გუნდის შემადგენლობაში არ მოხდარა ეს პირველი სამი წუთი დაგყვავს ასევე ალექსანდრე ზაბირაძესაც და ბრაზილიელებიდან აი განმეორებით შეგვიძლია ნახოთ გოლი პირველი დარტყმა ძელს მოხდა ბურთი მაგრამ და დამატებაზე კარგად დამა დასრულდა დღეს 0-1 ტაბლოზე 1-0 პირველი სლომატიკი არის მითითებული ნამდვილად კაი გოჩეტევა შეიძლება გამოვიდეს ონინიო ლუის ნეგაო და ანუ აქ თავიდან არის ესე თამაშებში უნდა გამოჩნდეს მათი ხასიათის და ის შესაძლებლობები და ეს თელები საკუთარ ნახევარზე მე ვიხედავთ პრესინგისა ახერხებენ ისინი გამოსვლას. აი უკვე მეორე ძალიან კარგად გამოვიდა. და კარგი შეტევაც არის და აქ უკვე მეკარე მაშკარად გადაგვარჩინა. აშკარად ფინალე ამერთი გამოსვლა, აი გამეორებ ძალიან კარგად ჩანს. მე-11 ნომერებს ჩვენი რო თამაშა გააკეთა, გადაცემა თითქოს არაფერი აღარ უშლიდა ხელს. საუცხო გადაზატანასა და შემდეგ აი აქაც მეკარე მითამაშა კარგად და საბოლოოდ. ის და 17 ხوار მოუვიდა მათ მე-17 ნომერს გულოსკის. რომარიო დაარტყავს, დაარტყა და მეკარე მითამაშა ძალიან კარგად. და აქ უკვე ვარტყმა 4-ვე ერთად სინქრონულად გადიან და შემოთ. აი ალთუნაშვილს აუღო მეკარე მეხა ძარგი. ეს ყველაზე ხელსაყრელი მომენტი იყო ეს. აი გარმეორებით მეკარე აიღო და ის ნეგაო. დაარტყა იქ მე იყო კიდეც ყვითელი ბარათი, აი გამეორებით ნათლა ჩანს ეს ყველაფერი. ხა ფუძალში ეს ნახოთ როგორ გაითამაშებენ ხ ქართველები. წუთია გასული და 12 ნახევარი უფრო სწორად და ანგარიში გაითამაშეს ძალიან კარგი ძალიან ძლიერად დაარტყა მაგრამ ძალიან ხუთი შემდეგ ნემების და სახიფათო იერიში მათი ეხლა ძალიან კარგად ითამაშა სამი ორტევა აი ხარ აი მეკარე ითამაშა სავზეული იერიც იყო მეკარე იმდენად გაუხარდა ეხლა პეტერ ბრანდიარს კიდევ ერთი აქაც მეკარე თამაშობს. აი ხა უნდა იყოს დარტყმა ალბათ არა. ერთი მოძრაობა მეორე შემდეგ და ისევ მეკარე იყოს. ედუ რონინიო ფელიპე მელო და აი გავიდა მაგშენიერი კომბინაცია. ბუნობელოს მართა გუნდი ნემელა მოუმატეს, მაგრამ მოუმატეს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს აი ხა ეს ეპიზოდი გოლი გამეორები ჩვენიერი კომბინაციაა. ჩვენიერი კომბინაცია იყო. აი პასი და აქ ახლო მანძილიდან ეხა მეკარეს ეს წუთები ჩვენი უპირატესობით მიმდინარეობს და გამეორებით. და აი ხა კონტრიერიში ჩვენ კართან. კარგი ეპიზოდი იყო. ამით ერთი არის ლომატისა და იბერიის შეხვედრაში ძალიან დაძაბული საინტერესო მატჩი. საინტერესო მატჩი შევისვენოთ ახლობებით. ახლა თო
შეტევა ხელზე არ მოხდა ანდრო ბურთიახ მეც დავინახე რომ მოხდა აშკარად კიდევ ერთი დარტყმა და აქ იმენ იქნა მეკარტი და შეცვალა გაეთანემ და შემდეგ შეცვალა ძალიან კარგი გადაცემა მეკარე გამოვიდა მოატყუა და წინვალე გოლი გაიტანა მეტი არაფერს არ შეიძლება 21 ხაზიდან 1-2 გახდა ისე ვანგარიში ბრუნოვსკი გატანილი გოლის ავტორი ანორებ ნახავთ ალბათ ჩვენ ამ ეპიზოდში უსტი გადაცემა მიატოვა არ ჯერტი გადაცემა და შემდეგ აი ამ ადამიანის თამაში მეკარეს ვიოლათ მოატყუა ფაქტურად თითქოს გადასული იყო მაგრამ აიც მოახერხა შემოტრიალება ბურთის და გაიტანა ის კიდევ უფრო დაძაბავს თამაშს აი პირველი თამაში ახაც მეკარე ისე ვიდეოს თარის ფეხბურთელები ისე მეკარეს კარგი თამაში ძალიან კარგად თამაშია კარგად ირჩევს ადგილს დანელოს სლოვაკი ფეხბურთელები ისე ძალიან კარგი აი სერჩეხები ძალიან კარგად გამოსდით და გადარჩა ახლა იბერიას თარი აშკარა გოლს ისე იმ ორი მაგარიში გათანაბრდა. ძალიან კარგი კომბინაცია იყო, აი რომარიო გავიდა მარცხნიდან, ზუსტად გააკეთა აქ მეკარე ვერ მიწდა ბუთს, ჩაჭრაზე წავიდა მეკარე და შემდეგ უკვე ის გადარჩენა და ლუის მოგავს. აქტიურად ცარიელ კარში შეეგორე თამაშებენ ბურთს ქართველი ფეხბურთელები, რომარიო. შეიძლება დარტყმა ალბათ, დარტყა და ფინალე გოლი. ძალიან ინვალე გოლი რანგარიში მოხდა ეს უახერხა ი განმეორებით საიდან დაარტყა ხედავთ ორივე გოლი ინდივიდუალური ორივე ძელს მოხდა მე მგონი ბურთი ისე გავიდა ორივე გოლი ჩვენი გუნდები და ეს ერთ-ერთი ისეთი ვაი სლოვაკეთა გუნდი 17 ნომერი მე მგონი საში არაფერია ყველა ბურთი ისე ბრუნომელოს ნახოთ რა სიძავს თვითონ წავიდა ედუ დაარტყა მეკარე ისე კარგად დააშვებს გუნდიღა არის გასარკვევი, ვინც თამაშებს აქედანაც ალბათ მოსკოვის დინამო და ბარსელონა თამაშ შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ უკვე ბელგიის ჩემპიონი, ჩეხეთის ჩემპიონი, უმინეთის იტალიის, სერბეთის და უკრაინის ჩვენ გუნდს ყველა კვირით ჩამოშორდა. ველი რაუნჩი დაეხმარება. აუცილებლად. იგებენ 3-2 და ფლობენ გუნდს აი ამ ეპიზოდში წვის ნეგავ და ა ბოლო მომენტში მაინც კი აი რომელი მეკო აღება აი განმეორებით განმეორებით კი არა საპასუხო შეტევა იქ ხელით არ შეეხო არ შეეხო პასუხის მეკარე ოთელ ბარასი თამაში დაცვაში ასე ხაცნობა აი ერთი ერთი რომარიო აი ესე მეკარე შეიძლება ხალ დათმა არა მაინც არ დაადგენ და ახის პოსტზე ოლაკა ფეგუთელმა და ბრუნო მელო ყველგან არის ამჯერად ხასია ამჯერად და რაღაცა კარგად ისე სამოდი შენს უნდა გასწორებული ნახოთ კარგი ეხა ერთი კაცის გამოყენება რამდენად გამოვა საინტერესოა ხო და გაიტანა შენიერი გოლი გაიტანა გუნდის კაპიტანმა ბოლო წუთია უკვე და მეათე ნომერმა გუნდის კაპიტანმა ვლადისლავ მიკიტამ მოახერხა გოლის გატანა იგივე ხوارიზავენ ჩვენები ხო? არა, ეხლა დისკის ფასად ხა არ შეიძლება ამ თამაშის წაგება, იმიტომ რომ დაკარგული ბურთი ცარიელ კარში არის და ამიტომ არ ამგონია რომ მეკარე შეცვალოს. წუჩას ფრერუ არაწყობდეს ალბათ აუცილებლად შეცვლა. ბა ყველა დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ანდრო მიზანდარი ამ დღეებში ჩვენთან ერთად და ფეხბურთის სპეციალისტად. დისკის მადლობა ყველას და ანდრო კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს რეპორტაჟებში მონაწილეობისათვის მე გიგონჩნობებით მომავალ შეხვედრაზე